17 ოქტომბერს კალთბუნდმა საქართველოში ქალთა საკითხებზე მომშავე ორგანიზაციებს უმასპინძლა. სტრატეგიული შეხვედრა საქართველოში ქალი უფლებადამცველების დაცვას მიეძღვნა. 2014 წლის ნოემბრიდან ფონდი ახალ საგრანტო პროგრამაზე იწყებს მუშაობას, სახელწოდებით „ქალთა უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესება, ქალი უფლებადამცველების დაცვა“. 2 წლის განმავლობაში ვაპირებთ, რომ 20 გრანტი გავცეთ, 2 კონკურსი იქნება. კონკურსის თემაც ძალიან წვავია. პირველი იქნება რეპროდუქციულ სექსუალურ უფლებებზე ქალებისთვის და მეორე გენდერულ ძალადობაზე, ფოკუსით ქალთა მიმართ ძალადობაზე, რომელსაც ჩვენ ადრეც გამოგვცხადებია კონკურსი, მაგრამ ახლა გვინდა, რომ ეს კიდევ და კიდევ ხელი შეუწყოთ ამხრივ ქალთა უფლებების დამცველებს, იმიტომ რომ საკითხი არის ძალიან აქტუალური საქართველოში და ამას ახლა თქვენც კარგად მოგეხსენებათ, რატომ, რომ ყველა ფორმა ძალადობისა ჩვენ ქვეყანაში სახეზია და მათ შორის მისი უკიდურესი ფორმებიც. ნიდერლანდების საელჩოს წარმომადგენელმა საქართველოში ლელა ლომაიამ და ქალთა ფონდის ხელმძღვანელმა ნანა ფანცულაიამ მოწვეულ სტუმრებს ფონდის ახალი საგრანტო კონკურსის შესახებ ინფორმაცია გააცნეს. შეხვედრაზე მოხსენებები წარმოადგინეს ქალთა ინიციატივების მხარდამჭერი ჯგუფის წარმომადგენელმა ნათია გვიანიშვილმა, ორგანიზაცია ჰერა 21-ის წევრმა მარი ჯობავამ და სახალხო დამცველის ოფისის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის უფროსმა ეკას ხილაძემ. ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევების შესწავლის პროცესში ხშირად იკვეთება ქალთა უფლებადამცველების მიმართ შესაძლო ზეწოლის მუქარის ფაქტები. ჩვენ ამჟამად გვაქვს ერთი განცხადება, რომელიც არის კონფიდენციალური და წყაროს ვერ დავასახელებ, თუმცა ქალთა უფლებადამცველი მიუთითებს მის მიმართ არსებულ ზეწოლაზე, გამომდინარე იქიდან, რომ ის დაინტერესდა ერთ-ერთი შემთხვევით მის რეგიონში და უხლა უკვე მასზე ხორციელდება ზეწოლა. ზეწოლა შეიძლება განხორციელებული იქნას, როგორც თავად მოძალადის ან მოძალადის ახლობლების მიერ, ისე ხშირ შემთხვევაში შესაძლებელია ეს შესაბამისი სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაციების წარმომადგენლების განხორციელდებოდეს. სახალხო დამცველის აპარატს მნიშვნელოვნად მიაჩნია ქალთა უფლებადამცველების უფლებრივი მდგომარეობის დაცვის საკითხის განხილვა, რადგან მათ ყოველდღიურად უწევთ შეხება ისეთ პრობლემურ შემთხვევებზე, როგორიც არის ქალის მიმართ ძალადობა, ფიზიკური ძალადობა, შესაძლებელია მკვლელობის საქმეები და მათ ჭირდებათ დაცვისა და უსაფრთხოების განსაკუთრებული გარანტია. დღეისათვის არის საჭიროება იმისა, რომ ქალთა უფლებადამცველებმა ფოკუსი საკუთარ თავზეც გადაიტანონ ცოტა ხნით და უფრო ეფექტურები იყვნენ არამხოლოდ დანარჩენი ქალების დაცვაში, არამედ საკუთარი თავის დაცვაში. მე ვაკეთებ მოხსენებას ინტეგრირებულ უსაფრთხოებაზე. ეს არის ახალი კონცეფცია და ახალი ინსტრუმენტი, რომელიც არის მიმართული სწორედ ქალთა უფლებადამცველების უსაფრთხოებაზე. ანუ ეს ინსტრუმენტი, ანუ არის ვორკშოპი, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელო, რომელიც არის შექმნილი ამ კონცეფტის მიხედვით. და ის გვასწავლის, როგორ უნდა გავაანალიზოთ კარგად რისკები და საფრთხეები, რომელიც ჩვენ წინაშე დგას, როგორც აქტივისტების წინაშე, და როგორ დავიცვათ საკუთარი თავი ისეთი რაღაცეებისგან, როგორც არის მაგალითად, ასე ვთქვათ, შფოთვა, ჯანმრთელობის პრობლემები. ჩემი მოხსენება შეეხებოდა რეპროდუქციულ ჯანმრთელობას და უფლებებს. ეს არის საკითხი, რომელიც საკმაოდ სენსიტიურია და მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. საქართველოში არ არის სრულად რეალიზებული რეპროდუქციული ჯანმრთელობა და უფლებები. შესაბამისად, ჩვენი ორგანიზაცია, ასოციაცია ჰერა 21, ამ საკითხებზე მუშაობს და ცდილობს მაქსიმალურად ეფექტური პროექტები და ღონისძიებები განახორციელოს, რათა ხელი შეუწყოს ამ უფლებებისა და ამ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული საკითხების წინ წამოწევას საქართველოში. ფონდი გეგმავს ამ პროგრამით ხელი შეუწყოს ქალი უფლებადამცველების გაძლიერებას, რათა არ მოხდეს მათი დისკრიმინაცია. ფართოდ იქნან დანახული საზოგადოებაში და ის მნიშვნელოვანი საქმე, რომელსაც ისინი აკეთებენ, ჩრდილში არ დარჩეს.